სათულიღა მამისა და დაძისა და დაზოგისა ძმისა და ამინ. ქრის მადლით ქრის ხალობით იწურება კიდევ ერთი მართვა, საშობაო მართვა და ერთმა შეუწიროს ყველას შეძლების წყალობაზე აღრევილი მოწავედრება, გაწეული სულიერი რამ საფასე აღრევილი ქრისადმი იდება თავისი მეტანიებითა თუ სხვადასხვა სულიერი ხორციელი სამნოებებით და ღმერთმა ყველა აკურთხოს ის, ვინც მოღვაწეობს შეძლების წყალობაზე და ის, ვინც ვერ მოღვაწეობს ან სრულიად არ აქვს, ღმერთმა ყველა მოიგონოს ეკლესიის სიაში, რათა მართაც ჰქონდეთ ბუნებრივია შესაძლებლობა სულის ხონებისა და მრავალი სიკეთის აღსრულებისა. აი ესე სწრაფად მიიღია ეს შობის მართვა და მთელი კაცობრიობა გრძნობს ამას, არათუ მხოლოდ ქრისტიანები, ყველა განიცდის იმას, რომ დაჩქარებულია რაღაცა დრო. დრო ბუნებრივია, რაღაცა თავისი ასტრონომიული განზომილების არ არის, არაფერი შეცვლილი არ არის. 24 საათი ისე 24 საათია და ერთი კვირა ისევ ერთი კვირა, პირიაკი კვირიაკი და ასე და ასე შემდგომ, მაგრამ შეგრძნება დროისა არის რაღაცა ერთიანი, რომ ყველა ერთნაირად განიცდის და სურს, რომ დრო არის საშინლად დაჩქარებული. Და თუ დაჩქარებულია, კიდევ უფრო მეტად უნდა იმდოვებდეს ადამიანი, ღმერთთან დაახლოებას უნებრივია, რაც გადის ის უკან არასოდეს არ ბრუნდება და რაც რეალურად არის შეთავაზებული ღვთის მიერ ჩვენთვის, იმის გაფუჭება და დაკარგვა არაფრის დიდებით არ შეიძლება. ჯერ ერთი დრო უქმად გადარებული, უქმად დაკარგული ბუნებრივია სამწუხარო ადამიანებისათვის და მით უმეტეს, როცა ადამიანი აცნობიერებს, რომ დრო ასე დაჩქარებულია, კიდევ უფრო მეტად უნდა იყოს მოშოვნე. Და რამდენად უფრო დიდი პასუხისმგებლობა უნდა ჰქონდეს ქრისტიანებს, რომლებმაც ეს თეორიულად ადიციან და ყოველდღურად ამას ლიტურგიკულ ერთობაში ხვდებიან. ხო მართალია, წირვა ლოცვა მხოლოდ რაღაც ღვთისსადიდებელი არ არის, არის ასევე დიდი შესაძლებლობა იმისა, რომ გავაანალიზოთ რა საშუალებებით როგორ შესაძლებელია ჩვენ დავაყოვდეთ ღმერთს და ის დრო მარადისობის შესამზადებელი ფენომენი, რაც ჩვენ მოგვეცა, უცვლელად უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა და ხისეულად გამოიყენოს იგი. დღეს გახლავთ სხვა წმინდანებთან ერთად წმინდა მამათა ხსენება. წმინდა მამათა კვირია და დღევანდელი სამოციქულო საკითხავი სწორედ მათ ეხებოდა. როცა მოციქული, პავლე მოციქული მათ შესახებ საუბრობს თვითონაც, მიუხედავად იმისა, რომ უდიდესი მოღვაწეა, მოციქულთა თავია და პრაქტიკულად არ დარჩენილა ცხოვრებაში რაიმე ესეთი სულიერი თუ ხორციელი საქმე, რაც პავლე მოციქულმა არ აღასრულა, თვითონ ისიც კი გაპირებულია და განსაკუთრებულია ამ წმინდა მამების უდიდესი შესაძლებლობები. ისმის შოულებრივი კითხვა, რომ ეს შესაძლებლობა მხოლოდ და მხოლოდ მათ მიენიჭა თუ ყველას, ვინც კი დაბადებული ამ ქვეყანა და ვინც კი მოიწვია უფალმა ამ ქვეყნის სუფრაზე, ამ ქვეყნის ტრაპეზზე. და გვახსენდება სახარებისეული სიკვები, რომ მრავალნიარია ჩინებული და მცირედნი რჩეული. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ამ სიტყვების მნიშვნელობას, რომ ჩინებულია ყველა ადამიანი, რომელსაც მოუხმეს ამ სიცოცხლეში, რომელიც მოიყვანეს არაფრისაგან ყველაფერში, არსება არსობაში მოიყვანეს არაარსობისაგან და ბუნებრივია ყველა ჩინებული, ანუ ყველა მოწვეულია ამ ხინზე და ამ წვეულებაზე. მაგრამ რჩეულება არის უკვე ჩვენზე დამოკიდებული. რჩეულება არის უკვე შენი ნები, პირადი თავისუფალი ნები, გადაწყვეტილი რამ, რაღაც შენი საკუთარი ორიენტირი, საკუთარი გზა, რომ შენ ირჩიე, რომ გემოღვაწევა, იმიტომ რომ გიყვარს უფალი, გიყვარს მისი მცდელები და შეძლების წყალობაზე ცდილობ, რომ აი ამ სიყვარულის გზას გაყო. ამიტომაც ბუნებრივია, ბევრნი ვართ, მაგრამ ისიც ბუნებრივია, რომ ბევრს არა აქვს სული მოღვაწევისა, ან ვერ მოღვაწეობს, ან მოღვაწეობას იწყებს და მერე გზა და გზა ეცემა. აი ეს მინდა მამები, რომელთა შესახებ პავლე მოციქული ამბობს, გახდნენ სწორედ ეს ადამიანები, რომელთა ძალიან კარგად იცოდნენ დროის ფასი, იმ წარმავალობის თუ წარვალობის ფასი, იმიტომ რომ ყველაფერი, რაც კი ამ ქვეყნიურია, გულისმო, რაც კი დამონებული ამ ქვეყნიურობას, შემშვალური ამ ქვეყნიურობას, ვერასოდეს ვერ მოგვიტანს წარვალობას. ხრწნილება უხსნელებას ვერასოდეს ვერ დაგვიმკვიდრებს. ამიტომ მათ ბრძანა უფალმა, თუ ხორციელად იბადებით, სულიერადაც აუცილებლად თუ დაიბადო, რასაც ქვია მაგალითად ემბაზი, ანუ ნახმობით დაბადება. იმიტომ რომ ხორცისაგან შობილი ხორცია, სულისაგან შობილი სულია. ხრწნილებისაგან შობილი ყოველთვის ხრწნილებაა და ეს თესლი, რომლითაც ჩვენ დავიბადენით, არის წარმავალი, წნადი, ჩნობადი და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ სული არის უცვლელი, წარუვალი, მარადისობაში მყოფი და აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ჩვენ სულსაც თავის საგზალი უნდა განუკუთვნოთ აუცილებლად. როგორც ხელ შეიძლება მოვლაპატრონობა, მსგავსად ამისა სულს გაცილებით უფრო მეტი მოვლაპატრონობა შეიძლება, იმიტომ რომ სულის სიმახინჯე ან სულის რაღაც ცუდი მდგომარეობა
გარეგნულად არასოდეს არ იხილება და არასოდეს არ შეიცდომა. სხეულმა შეარიხლება შეაწუხოს ადამიანი, უნებრივია უფრო მეტად. Მაგრამ სულ ისეთი დაფარული რამ არის, თვალიდარი ნათება სამნოსელი არ იყოსება და მხოლოდ უფალია შენი მწვრეტელი და თუ სინდისი გაქვს, რა თქმა უნდა სინდისიც ამიწვრეტელი. ამიტომაც რაც ნაკლებად შეიმჩნევა, უნებრივია იმას უფრო მეტი ყურადღება შეირდება, რადგან კეთილგონიერი ადამიანი ფიქრობს, რომ თუ უფალო მე გული ჩემს ხელს ყოველდღიურად ვაჯანსაღებ მას ამ მოულაპატრონობით და დასუფთავებით, მსგავსად ამისა არის რაღაცა ჩემში ისეთი მოწმობა, რომელსაც უცვლელად ჩერდება ჩემი ყურადღება და რა არის ეს? ჩვენი ლოცვა, ჩვენი სიმდაბლე, ჩვენი მარხვა შეძლების კვალობაზე ბუნებრივი, ჩვენი სიკეთეები, ღვთის ხატა და მსგავსად რომ არ დაბადებული, სწორედ ამისი ერგულება, მაგრამ ხატა ყველა დაბადებული, მაგრამ მსგავსებისაგან ყველა როდი იუტვის, მსგავსებას როდი მიელდვიან. იმიტომ რომ მსგავსება გულისხმობს იმას, რომ საკუთარი თავისუფალი ნებით მიემსგავსო ღმერთს, შემოქმედ სიკეთეებით, რა თქმა უნდა, შეძლების კვალობაზე. ეს ადამიანები, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ეს წმინდა მამები იყვნენ ისეთები, რომელთა ღირსი არისტოფელიც არ იყო, ამბობს პავლე მოციქული. ისინი შემოსილდნენ თხის ტყავით, ხალემებით, ანუ ლუკმაყურის გარეშე დარჩენილი ადამიანები. შესამოსვლის გარეშე დარჩენილი ადამიანები ეს შემთხვევაში, რომელთაც თავშესაფარი მიწერი არასოდეს არ ჰქონია და ქვაბებში, ხველებში, გამოქვაბულებში ბინადრობდნენ ისინი და კაცმა არ იცოდა მათი არსებობის შესახებ და ეს არაფერო თქვა 21 საუკუნის წინ თუ 30 საუკუნის წინ თუ წინა საუკუნეებში, არამედ დღესაც არიან ისეთი ქველი და სათნო მამები თუ დედები, რომელთა შესახებ ჩვენ წარმოდგენაც არ აქვს. არ არის უცილობელი მაინც და მაინც რომ ეს იყოს რაღაცა სასულიერო დასი ან სასულიერო ფენა ან მონასტერი რომელიმე ტაძარი, არიან ადამიანები, რომელთა შესახებაც შეიძლება ჩვენ სრულად არ ქონდეს რაღაც დადებითი შტაბიშილებანი, მაგრამ ეს ადამიანები ღვთისინაშე ბრწყინდნენ და სხვაგანაც აბრწყინებენ თავიანთი სიჩუმი, თავიანთი საათნოებები. იმიტომ რომ როგორც გვახსენება აი კარგად თქმული ჩვენი ქართველი წერის ნიკოლ ორთქიმანის შესანიშნავი შეკვეთა, დიდებული ადამიანები უძეგლოდი კარგებია. მათ არასდროს არ ქონიათ არ ძეგ-ძეგლი არა, მათი სახელებიც არ ვიცით. ისე გარდაიცვალნენ მილიონობით მამები თუ დედები, მათ შესახებ არაფერი არ ვიცით. ერთი პატარა ბიოგრაფიული მონათხრობიც კი არ არის მათ შესახებ დაწერილი და შექმნილი. ეს შესაძლებელია ჩვენი უგირსებაც იყოს, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაქცევთ ყოველ ასეთ ადამიანებს ყურადღებას, მაგრამ მეორეცაა რომ ეს ადამიანები თვითონ გაურბიან ამ დიდებას და გიმალავენ ყველაფერს ამ მხოლოდ ამ მხოლოდ ამ სიჩუმეში აღასრულებენ საათნოებებს, რომელიც მხოლოდ ღმერთმა იცის. არ და ღმერთმა იცის და გეუბნება კიდეც, რომ ის რაც სიჩუმეში აღასრულე შენ სიკვდილე საათნოება, იქნება ერდოზე განცხადებული, ყველა სხვალწინ ნაკადაგები, სინათლეზე გამოფენილი. მსგავსად იმისა, რომ რაც კი რამ ცუდია ჩადერილი და ჩაფლული და დამარხული არ არის აღსარები, ესეც რა თქმა უნდა ყველასთვის ცნობილი გახდება. და ეს ადამიანები გულისხმობ ამ წმინდა მამებს, სწორედ ასეთებიდან, მათაც შიოდათ, მათაც ცხროდათ, მათაც სიოდათ, ოფლის ბიოდათ, როგორც ჩვენ და ჩვენეული ადამიანების სიცოცხლეები ახასიათებდნენ და არავინ არ წარმოიდგინოს, რომ ყველაფერს ამას ისინი უდრტულოდ აღასრულებდნენ, რომელიმე სულიერ საათნოებას. მათ ყველაფერი უჭირდათ, მაგრამ ამ ჭირზე მაღლა დადგნენ ისინი. როგორც წმინდა გრიგოლ ნიკოლაძე ამბობს, მარადის საკუთარ თავზე მაღლა. იმიტომ საკუთარ თავზე მაღლა თუ არ დადგა ადამიანი, თუ არ დადგუნა ეს ხორციელი სამყარო, ის სულიერ სამყაროს ვერასოდეს ვერ გაალამაზებს, ვერასოდეს ვერ გაამშვენიერებს. ორივე ერთად დაცემულ მდგომარეობაში ძალიან ძნელია რომ მოზარდეს და ჰარმონიულ წესრიგში არსებობდეს. რაც დაეცა ადამიანი სხეული მიდრიკა მიწისაგენ, ის მიცა თავისას ითხოვს და შესაძლებლობას არაძლებს ადამიანს ესეგენ ააღებოს. და ამიტომაც ესენი იბრძოდნენ, თგუნავდნენ საკუთარ თავს, ეს აღესრულებოდა რა თქმა ერთი დღის განმავლობაში, ერთი კვირის, მთელი სიცოცხლის განმავლობაში მიდიოდა გამუდმებული ბრძოლა სულსა და ხორცს შორის. და თუ მიაღწიეს ამ ქვეყნაზე წმინდანობის დიდ ხარეს, მიაღწიეს ძალიან დიდი შრომის საფასურა. და შრომა თუ არ უნდა ადამიანს, ბუნებრივი იმას ვერ მოიმკის. ჩვენ უსუსურნი რაღაცა პატარა მცირე რამ საქმეს აღვასრულებთ და შემდგომში საათობით მიუჯაჭვებით ჩვენს ტელევიზიას თუ კომპიუტერს და ასე დასაშენდ რაღაცამ გართობის საშუალება გვაქვს თუ თვითონ დასვენების საშუალება, აგა გულისხმობთ იმას, როცა უკეთურად ვიყენებ დროს გორებ ყველაფერი კეთილი და კეთილად გამოსაყენებელია ბუნებრივია და მოცემულია ტექნიკა სიკეთისათვის, მაგრამ როცა ამას არ ვიყენებ, ვავიწყდებიან ეს ადამიანები, რომელთაც თავის საუკუნეში ყველას თავთავისი გასართობი საშუალება ჰქონდა. დროის გაყვანით უამრავი საშუალება არსებობდა ნებისმიერ საუკუნეში, მაგრამ მათ იცოდნენ ის, რაც თუნდაც სასმენელთან თუ სასმენელის გარეშე წარუნობს, რასაც დრო, საათი ქვია და რაღაცა რო ტიგრიგებს, ეს ყველაფერი გვაახლოს მარადისობასთან და კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ
ადამიანები მიუხედავად ისა, რომ გარკვეულ დროში, გარკვეულ სივრცეში დავიბადეთ, მოვედით ამ ქვეყნად, არ ვიყავით არცად და ღმერთმა მოგვიყვანა და რაღაცა დრო როიყო, როცა არ ვიყავით, მაგრამ დრო მოვიდა, როცა გავჩნდით, ეს გაჩენილი ადამიანები არასოდეს არ ეკარგებიან მის წინაშე. დროში მოსული ხარ, მაგრამ მარადისობისათვის ხარ მოსული. არასოდეს არ დამთავრდება ადამიანის სიცოცხლე. გარდაცვალების შემდგომ ბუნებრივია, არც თქვა ბოროტისათვის და არც კეთილისათვის. ყველა ბოლომდე იარსებებს და ეს არსებობა იქნება მარადიული. და თუ მარადიულია შედალოცულო, მიხედავ ადამიანებს, რომლებიც როცა რაღაც სასწაულ სიკეთეს ჩადიოდნენ, აღასრულებდნენ დიდ სათნოებებს და ასე და ასე შემდგომ, არასოდეს უკან არ მოიყოლებდნენ თუბადურებს და საყურის ოსტატებს, რომ ბუკი და ნაყარა დაკარე დაქვა თქვენ და მოისმინეთ, აი როგორები ვართ ჩვენ, იმიტომ რომ ღვთის წინაშე არის ასეთი დიდი სიმართლე. ხომ შეიძლება იყოს ადამიანს, რომ რაც სიჩუმეში გავაკეთე, როგორ ვარ გავაგებინო სხვას, ვიღაცისთვის ხომ მაგალითი ვიქნები, ნუ გეშინია, ცანკელ საკმეველი გზას არასოდეს არ კარგავს. სიჩუმეში აღსრულებული რამ სათნოება არასოდეს არ ეფიქრო, რომ სიჩუმეში დარჩება და მიმბაძველი მას არავინ არ ეყოლება. არა, ასე არ არის. რაც მისისათვის არის სიბრძნე, ის ზეცისათვის სისულელე და ზეციური სისულელე იქცა ჭეშმარიტ სიბრძნედ, იმიტომ რომ ჩვენ როგორ ვშევლობ, უნდა იყოს გელი მგელთა შორის, მაგრამ უფალი გეუბნება, იყავ ცხვარი გელთა შორის და გლებს სწორედ ამით ძლევ. მსგავსად ამისა არ არის არასოდეს გახმიანება საჭირო და უცლებელი რამ სიკეთებისა, სულიერისა თუ ხორციელისა. არ არის საჭირო სისხლომ გადაუცხამ ვიღაცას, მაინც და მაინც არხები და ტელევიზიები და მთელი მასმედიები მოიწვიო ამისათვის, იმიტომ რომ გააკეთებს შუმად, გააკეთებს გამალულად და ყველაზე უკეთესე იქნება ღვთის წინაშე და ასეთებად რომ იქცეოდნენ ჩვენი დიდი მამები, სწორედ ამიტომ იყვნენ დიდი მეფეები, დიდი თავადები, დიდი მთავრები და დიდი პოლიტიკოსები. ეს იყო ყოველ საუკუნეში ასე. არასოდეს ისინი ამას არ ახმაურებდნენ. წმინდა დავით აღმაშენებლის მაგალითი რა ღირს და წმინდა თამარ დედოფლისა ყომარტალი, მაგრამ ჩვენ გვავიწყდება და ყოველთვის ვენდობით ამ ქვეყნიურობის რაღაცა ხრიკებს, რაღაცა დიპლომატიებს, რაღაცა ჩვენი კუნთებს, ჩვენ ზალას და გვავიწყდება უფლის სიტყვები, რომ უფალს ცნავს, ანუ სათნოა უფლისათვის მოშიში ღვთისა და ვინც აღასრულებს მიმცნებებს და იმას გააძლიერებს ყოველთვის და არცა სულ ბარკანი მამაკაცისა და არცა ძლიერება ის ცხენისა ის და არ მოწმის მას ესეთები, რაც არის ამ სოფლის გამონაგონები და უნდა გვახსოვდეს, რომ წემსი იყო დავით მეფე და ხალხის წემსად გადაიცა. სხვარსული და ხალხის წემსი გახდა ადამიანი და როგორი მეფეც იყო წინასარმეტყველი და უზარმაზარი საგალობლების პატრონებად გვაქცია ჩვენ და ეს ყველაფერი იყო სულიწმიდის მიერ მომადლებული. ამიტომაც ის წმინდა მამები, რომლებიც წავიან ახლა უკვე საეკლესიო კალენდრის ფურცლებზე, იმ თავისი უკვე სიჩუმით ხო ხედავთ რაოდენ დიდ გადილს იკავებენ ჩვენში და მთელ სამყაროში. აი თქვენ დააკვირდით მამები, რომელთა შესახებ არაფერი არ ვიცით, ისინი იდღესასწაულებიან, ისინი იდიდებიან და პირიქით, ვინც ცდილობდა, რომ დიდებისათვის მოსულიყო ამ ქვეყნად, მათ იქ სენებაც კი აღარსად არის. მხოლოდ ისტორიის ფურცლებს შემორჩენილა და თან ისეთ მაგალითად შემორჩენილა, არც ერთი კეთილგონიერი მასალებელი რომ არ უჩეს ბავშვს, რომ აი ამას მიბაძე შვილო. იმიტომ ჩვენ ვიცით, დიდება და სახელი რომ უნდა ადამიანს, ტაძარი დაწვა და იმის გამო რომ რაღაცა სკოლით უბადრო სახელმწიფოზე მოხვედრილიყო და მე როგორ მოხვედრილიყო, ამიტომ თურმე მან დაწვა ეს. ძალიან ლოლია მამათა გინება, დედათა გინება, მაგრამ ძალიან სამწუხაროა ადამიანი ასე რო აპირებს დამკვიდრებას ამ ქვეყნად, იმიტომ რომ როცა უნიჭობა არის შენში, ეს იმით კი არ უნდა გადაფარო, რომ სხვას აგინო და ამის შენ გახდე ყურადღების ცენტრი. არამედ უნიჭო არ ახარ, ეს უნდა გაითვალისწინო ადამიანმა, მოძებნე საკუთარ თავში ის, რაც ღმერთმა ყველას მისცა და იქნები ბედნიერი აწ და უკუნისამდე. არ დაგჭირდება სხვათა ყვადრები ცხოვრება და მცირეც რომ იყოს, მაგრამ შენია და ფესალიდობა მოგეცა ამით იარე და განმართებ ღვთის წინაშეც და ერის წინაშე. ღმერთმა დაგლოცო, დაგაძლიერო, შეგაწიოთ მიდამავების მადლი ამით.